სამდღიანი ოფიციალური ვიზიტით საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საფრთხეების შემცირების აგენტოს წარმომადგენლები იმყოფებიან. სტუმრებს შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის უფროსმა გენერალ-მაიორმა ზურაბ გამეზარდაშვილმა ბათუმში უმასპინძლა. ამერიკელმა ექსპერტებმა საქართველო-თურქეთის სახელმწიფო საზღვრის მეორე სასაზღვრო სექტორისა და მეოთხე სასაზღვრო სექტორის მშენებლობისათვის სოფელ ოქტომბერში სახმელეთო საზღვრის დაცვის დეპარტამენტის მიერ წინასწარ შერჩეული მიწის ნაკვეთი დაათვალიერეს. ექსპერტები საქართველოში 2 აპრილის ჩათვლით დარჩებიან. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრი აგრძელებს. ეს ჩვენთან სტუმრად ჩამოვიდნენ ამერიკიდან ჩვენი პარტნიორები, ექსპრესის და დიტროს ოფისის ხელმძღვანელები. მოლაპარაკების შედეგად გადაწყდა ის, რომ დააფინანსებენ ერთი ახალი სასაზღვრო სექტორის მშენებლობას აჭარის რეგიონში, კერძოდ ქედის რაიონში. ჩვენ ჩვენის მხრივ დიდ მადლობას ვუხდით ჩვენ პარტნიორებს. სასაზღვრო პოლიციაში გასულ წელს ბევრი პროექტი დაფინანსდა, წელსაც ბევრი გაკეთდება, ასე რომ სასაზღვრო პოლიციაში აღმშენებლობის პროცესი გაგრძელდება.